საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2321 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რა საკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 104,310 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 41,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2321-ით. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც პირადად ხელში გვიპყრებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ვნახოთ, რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2321-ეთ, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი კომბინაცია ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, გვეცოდინება რამდენიმე წუთში. გამოჩნდა პირველი ბურთი, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 26, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. და მეორე ბურთიც გზაშია და ეს არის 23. 26 და 23. ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. აქვე მინდა შეგახსენებთ, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 21. გადავიმეორებ, 26, 23 და 21. ნამდვილად საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ნახოთ რა იქნება შემდეგი. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე ციფრი არის 9. 26, 23, 21 და 9. მეხუთე ბურთის ჯერია. და ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 7. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 26, შემდეგ 23, 21, 9 და 7. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2321 გათამაშების კომბინაცია და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენებთ, რომ საქართველოს ეროვნულ ლოტერეა ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 104,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა ასევე მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 1,800,000 ლარზე მეტს, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 797-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 623 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.